მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დაბრუნებით კვლავ მორიგი ვიდეოთი, მოკლედ დღეს ისევ და ისევ, მოკლედ ჩემმა გამომწერმა წინა ვიდეოში მომცა ისევ და ისევ ჩელენჯი და ეხლა ჩელენჯი რაში მდგომარეობს რა, მოკლედ უნდა შევიდე მორტისით ბრაულ ბოლზე და ანუ დემეიჯის გაკეთება არ შემიძლია რა, მხოლოდ შემიძლია სიარული და მოკლედ უნდა მოვიგო ბრაულ ბოლი რა, ისე რომ დემეიჯი არ გავაკეთო. ასევე მოკლედ დამიწერა რომ რამოდენიმე, ანუ შანსი, მოკლედ ჩემიც უნდა ამერჩია შანსი და მოკლედ მოდი მე მქონდეს რა ვიცი, სამი შანსი, მოკლედ იყოს სამი შანსი, კაი. ხო და მოკლედ იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო, თუ მოგეწონებათ აუცილებლად რა თქმა უნდა უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააკტივიროთ ზარისხულაკი, რომ არ გამოტოვოთ ჩემი ახალ-ახალი ვიდეოები ხოლმე. და მოკლედ მოდი ბევრი, ანუ მოკლედ რომ არ გავუწოლოთ ეს ვიდეო, მოკლედ პირდაპირ გადავიდეთ მეჩში. მოკლედ სანამ გავაგრძელებდით ვიდეოს ყურებას, მოკლედ ასევე თქვენ შეგიძლიათ კომენტარებში დამიწეროთ ნებისმიერი ჩელენჯი და როგორც ამ გამომწერმა დამიწერა და მოვახვედრე ვიდეოში, ასეთ ვიდეოს გაიკეთებთ თქვენც. ოღონდ ჩემ ვიდეოებს გადახედეთ, რასაც ჩელენჯები მაქვს გადაღებული და შეეცადეთ რომ იგივე ჩელენჯი არ დამიწეროთ, რადგან ესეთი შემთხვევა ყოფილა უკვე. და როცა დამიწერთ ჩელენჯს, აუცილებლად შევასრულებ, მოხვდებით ვიდეოში და მოკლედ ეხლა მე ბევრს არ შეგაცდებ და ჩავუჯექით, მოკალაციდით და შევუჯექით ვიდეოს. მოკლედ გადმოვედით მეჩში. ეხლა მე უნდა შევეცადო, რომ დემეიჯი არ გავაკეთო. და ვითამაშო ისე. ოპა, მოდი აქ წამოვიღოთ და არა, არა, ძალიან ცოტა დამაკლდა რა და გოლს გავიტანთ. ხო და ვითამაშო ისე, რომ დემეიჯი არ გავაკეთო და ხო ცოტა ბურთი გადავაგდო რამე რომე და მაგეებში მაინც გამოვადგე ჩემ თიმეითებს. კარგი, მოკლედ აქეთ გადმოვაგდოთ ეს ბურთი. რადგან სამი კაცი იყო დინამო წინააღმდეგ. ამიტომაც თავი გავიწივრე მეგობრებო. აი მოკლედ აქეთ წამოვიღოთ ახლა ეს ბურთი. და რავი, ნელ-ნელა წინ წავიღოთ ხოლმე და რა ვიცი, პირველივე მეჩი თუ შევასრულებ, კაი იქნება. აქ ელ პრიმოს გადაუგდე ბურთი. კედლები რო ჩაანგრიოთ, ოპა, კაია. საღოლ დინამაიკ, მოკლედ კედლები ჩაანგრია და მოკლედ პირველი გოლი გავიტანეთ. აუ, ჩემი რა გავაკეთე, ხო არ გადავ. კაი, მოკლედ ამას არ ვიმჩნევთ, ხო ვიცი, ძალიან ცუდი რაღაც გავაკეთე ეხა, აი, რა ვიცი. კაი, მოკლედ აქეთ წამოვიღოთ ბურთი, ვისროლეთ, მაგრამ ვერაფერიც. შედეგი 0. მაგრამ საღოლ დინამაიკ, მაგრამ აზრი არა აქვს, რადგან ყველანი მკვდრები ვიყავით და ის ერთი გოლი რო ვერ გავიტანეთ, რა თქმა უნდა იყო ჩემი ბრალი. რადგან ცარიელ კარში თითქმის ვერ გავიტანე, კუთხეში უნდა მესროლა და რა გავაკეთე, აზრზე არ ვარ. ამიტომაც რა ვიცი, კამბექს თუ გავუკეთებთ, მშვენიერი იქნება. აქეთ წამოვიღოთ, მოდი, არა, დინამაიკიც მინდოდა მიმეცა, მაგრამ ვერ მივეცი, მაგრამ სამაგიეროდ სუპერი მოვაშორებინე ფენგის. აუ, აქეთ რო გამოსულიყო პასი, კაი იქნებოდა, მოდი ავიღოთ, აქეთ წავიღოთ და არა, ძალიან ცოტა დამაკლდა, მაგრამ მაინც მორტისი იდგა კარში და მაინც ვერ გავიტანდით დიდი ალბათობით. კარში რომ წასულიყო კუთხეში, თან ერთ ადგილას ვიყავი. აი მოკლედ აქეთ გადმოვიდეთ. ძალიან ბევრი ჰაიპერჩარჯი შეავსო უკვე ფრენკმა. და მოდი აქეთ წამოვიდეთ, რადგან ფრენკმა ძალიან კარგად გამოგვირაშა, მაგრამ მოერია ელ პრიმო, მაგრამ აგერ მორტისი იყო თავისუფალზე და აიტანა რა თქმა უნდა გოლი. კარგი, მოკლედ გადმოვედით, ეს არის უკვე მეორე მეჩი. ორიდან, სამიდან ორი უფრო სწორად სამიდან ორი წავაგე უკვე. ვნახოთ ამ მეჩში რას ვიზავთ, ამ მეჩში თუ შევასრულებთ ძალიან კარგი იქნება. კაი, აქ აზრი არ აქვს. პასი მაინც მივცეთ, ან გადავაგდოთ იქით. მე პასი არ იყო. კაი, აქეთ შელი წამოვიდა, არა, მშვენიერი. აი, სუპერიც არ მქონდა თორე შესაძლოა გოლი გაეტანა. მოდი აქეთ წამოვიდეთ და არა, შემთხვევით დავაკელი 2000 დემეიჯი შელის. რადგან ბურთი ამეღო და მოკლედ არ გაიტანა რა. აქეთ წამოიღებდა მე და გაიტანდა. მოკლედ აი 2000 დემეიჯი გავაკეთე სამწუხაროდ და ამ მეჩს თუ მოვიგებთ, არ ვიცი რამდენად ჩამithვლება ეს ჩელენჯი. ნუ ამ ხელს თუ მოვიგებთ, მოკლედ ჩემი გამომწერი გადაწყვეტს ეს ჩელენჯი შესრულებული იქნება თუ არა და მოკლედ მე მგონი ამ მეჩს ვიგებთ რაღაც პონტში, გული მიგრძნობს, რადგან ერთ გოლი უკვე. გავიტანეთ და არც ესეთი ძლიერი მოწინააღმდეგეები არიან. კამბექი გავიკეთო, ნუ ეგრე ჩანა. აუ, აქეთ პასტა გაიკეთე, ვინმე კიდე რაღაცა იქნებოდა. ალბათ. მოკლედ აქეთ წამოვიდეთ, დინამო ჰაიპერჩარჯი გვესროლა. როგორც ცოტა საბედნიეროდ. კაი, აქეთ წამოვიდეთ, მეთქი გოლი გაიტანეს და არა, ბიბი აგერა. საგოლ ბიბი, მოკლედ ძალიან კაი რენდომები შემხვდნენ და მე მგონი მოვიგეთ კიდევეც მეჩი. აქ შეგიძლია პასი გამიკეთო, მაგრამ არ გამიკეთა სამწუხაროდ. მოკლედ აქეთ წამოვიღოთ. და ერთი კაცია დარჩენილი და მოვიგეთ მეგობრებო, მე მგონი. თუ გაჩნდნენ ისინი? არა, არა. ხო, არ გადავა, მოკლედ მოვიგეთ ეს მეჩი. მშვენიერი, მოკლედ მოვიგეთ, მაგრამ 2000 დემეიჯი გაკეთებული მქონდა. ნუ არ ვიცი, მოკლედ გამომწერი რამდენიმეად ჩამithვეს ამ ჩელენჯს და მოკლედ აქ უცებ სტარტაპი მოვახსენოთ, არაფერი, რა თქმა უნდა. მოკლედ გამომწერი თუ ჩამithვლის ამ ჩელენჯს, მოკლედ დამიწერე კომენტარებში თუ ჩამithვლი ამ ჩელენჯს. თუ არა და აგერ მესამე მეჩში შევალ, ამ მესამე მეჩშსაც რა ქვია, შევცდები რომ მესამე მეჩშიც მოვიგო 0 დემეიჯით. და რა ვიცი, თუ ვერ შევასრულე, მოკლედ დამიწერეთ, შესრულებული იქნება ჩელენჯი თუ არა. აი მოკლედ ბურთი აქეთ წამოვიღეთ მაინც. ჩვენ რო გადავიდეთ შეტევაზე და თვითონ რო არ შეგვიტიონ. არ მე მგონი კარგად წავიღეთ. აქ რაღაც შანსი მაქვს, მაგრამ არა, შანსი თან კოლტმაც დამალოვა. აქ კლინშოტი მინდოდა, მაგრამ ვერ მოვასწარი სამწუხაროდ. თარიკო ძალიან ძლიერია, მოკლედ მან რა ვიცი, შანსი არ იქნებოდა ძმაო გოლის გატანის. მაქსიმუმ კლინშოტი რომ ესროლა, ეგრე რომ მომასწრო. რავი, რამე თუ იქნებოდა რა. აი მაგ აქეთ წავიღოთ და ოცებ მოვიშოვოთ ბურთი აქეთ მაინც, სულ არაფერს რო დავტოვოთ ერთ ადგილას. მაინც დრო რო დავაკარგინოთ, რადგან ჩემიანები მკვდრები იყვნენ და მარტო მე ვიყავი მანდ დარჩენილი. კაი, ისევ და ისევ რა თქმა უნდა მოკვდნენ. კაი, მოდი წავიღოთ აქეთ ბურთი. და გადავაგდოთ იქით. კაი. მოკლედ აქ ტარას დახმარება გვინდა და ტარა სადაა არ ვიცი. ამდენი ხანი სადაა ტარა ძმა? ამდენი ხანი ეხა გაცხოვეს ხო? ამდენი ხანი მკვდარი იყო დავიჯერო და აქეთ მოვიდა სურჯი და არავინ არ მეხმარება და გაიტანა გოლი სამწუხაროდ. არ ვიცი რა ძმაო იმენა ამ ჩელენჯსაც ვერ შევასრულებ მე მგონი. მესამე მეჩი. ეს არის ბოლო მეჩი, შეგახსენებთ. და რა ვიცი, აქეთ კარგად თუ გადავალ შეტევაზე, მაგრამ თარიკომ ჰაიპერჩარჯი ჩართო დამალოვა ძალიან. დინამიკი კარგად ისვრის, პროსტა საკმარისად ვერა. როგორც საჭიროა. მაგრამ ტარა რას ჩვება არ ვიცი. მოკლედ დემეიჯის გაკეთება არ შემიძლია თორე. აუცილებლად მოვიგებდი ვაფშე ყველა მეჩს რა. მიუხედავად იმისა, რომ 930 000 მყავს და ძალიან ძლიერებში შვებს, ძალიან ძლიერებში არა, მაგრამ ნუ ნუბებში მაინც არ შვებს ყოველ შემთხვევაში. აი აქ სურჯი დავტროლე, მაგრამ მაინც მოვკვდი. იმიტომ რომ სამი კაცი მედგა. და მაგას გაგვიტანეს გოლი, რა თქმა უნდა და წავაგეთ. კარგი, მოკლედ დღესაც სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, მოკლედ ასევე მოკლედ მინდა ვინც ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ, რადგან უკვე ვართ მეგობრებო 41 გამომწერზე. და ანუ ვიდეოებსაც აქვს ხოლმე რაღაცა, ნუ მაღალი არა, მაგრამ მოტივაცია აქვს ხოლმე ჩემ ვიდეოებს და ასევე მესმადლებთ ხოლმე მოტივაციას რო ალაიქებთ და კომენტარებს მიწერთ ხოლმე. და ხო, მოკლედ დღესაც სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, თუ მოგეწონათ აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარს ხლაკი, რომ არ გამოტოვოთ ჩემი ახალ-ახალი ვიდეოები ხოლმე. მოკლედ ეხლა კი წავედი და მოკლედ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში..